ამერიკაში საქართველოს მოქალაქეს ყელი გამოჭრეს. მოკლულია 23 წლის ბექა ზარდეიაშვილი. საზარელი შემთხვევა მერილენდის შტატის ქალაქ ბალტიმორში მოხდა. წინასწარი ინფორმაციით დანაშაული ცივი იარაღით არის ჩადენილი. ვაშინგტონში საქართველოს კონსულის ცნობით მკვლელობა ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მოხდა. ახლა საელჩოს თანამშრომლები დამატებითი ინფორმაციის მოპოვებას ცდილობენ. მოკლული ზარდეიაშვილი ამერიკაში ოჯახთან ერთად საცხოვრებლად 5 თვის წინ ჩავიდა. ის მართლმადიდებლური ეკლესიის დიქაროსანი იყო.